ვარ ნოე კაშმაძე, 7 წლის. ვსწავლობ 17 საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმეა ფეხბურთი და ხატვა. რა თქმა უნდა, უფრო მიყვარს ფეხბურთის თამაში. 3 წელია ვთამაშობ შავი ზღვის გუნდში. მყავს სამი მწვრთნელი, დიმა მასწავლებელი და ბექა მასწავლებელი. ეხლა მესამე მასწავლებელის სახელი გვარი არ მახსოვს. მე ვარ ცენტრში და ვთამაშობ შეტევაში. ჩემი მთავარი მოვალეობა არის გოლების გატანა. ჩემს კარიერაში გატანილი მაქვს 105 გოლი. ერთი გოლი გამომივიდა ყველაზე ლამაზი. როგორ? წინ მივდიოდი, ჩემ ძმამ მოვიდა შემჩეხა, მერე ჯარიმად დადეს და რო დავარტყი, ბურთმა მოიხვია და ცხრიანში გოლი გავიტანე. მე კარი გადახდა, მაგრამ ისე კარგად დავარტყი, ბურთი ვერ აიღო. მე ვარ ჩემი გუნდის კაპიტანი, მე და დავლაძე. დავლაძე სახელია და კარგი ბიჭია. მასთან ყველაზე კარგად ვარ შეთამაშებული და გუნდში. ჩემი საუკეთესო თვისებაა ძლიერი დარტყმა. გამოსასწორებელი მაქვს მარცხენა ფეხი თამაში. ჩემი საყვარელი ფეხბურთელია ხვიჩა კვარაცხელია. საყვარელი გუნდია საქართველოს ნაკრები. წმინდა ნაკრებში ვითამაშო 7 ნომრით. მე ფეხბურთის თამაშს ვაპირებ 100 წელი. კარიერის დასრულების შემდეგ გავხდები პოლიციელი. პატარაობაში მინდოდა რომ გამოსულიყავი მხატვარი. ხატვა ეხლა ძალიან მიყვარს და ჩემით ვისწავლ. როგორ ვისწავლე? ჩემ ძმამ ამაღებინა ხელში პანკარი ალე და მერე დამაწყებინა ხატვა და რო დავხატე მერე ლამაზი იყო მომეწონა და მერე ჩემი დრო ვცადე მეც გამომივიდა ცოტა. ნარუტოს ხატვა ვიცი, ლამბორჯინის, ამ იმის ხატვა ვიცი და კიდე ვიცი მთების და იმის კაკაშის ხატვა. და კიდე ის თვალებზე რო გახვეული და თმები რო აქვს მაგით ნახატი მაქვს. მე კიდე მინდოდა გამოსულიყავი ნარუტო. ჩემი საყვარელი ფერია სტაფილოსფერი, იმიტომ რომ მიყვარს ტაფილო. არ მიყვარს თეთრი, იმიტომ რომ ვერ ვხატავ თეთრ ფურცელზე. მე ვაგროვებ ჩემს ნახატებს და გოლებს. მიყვარს ჩემი სკოლა, იმიტომ რომ მასწავლიან ყველაფერს, რაც არ ვიცი. მყავს კარგი მეგობრები და კარგი მასწავლებლები. ჩემს კლასში ყველაზე მხიარულია დაჯი. ყველაზე ჭკვიანია ცოტნე ქერქაძე და მე. ყველაზე მშვიდია გიორგი რაზმაძე. მე ვარ ყველაზე სიმპათიური. ცოლს რომ მოვიყვან ვიქნები 40 წლის. შვილებს დავარქვევ ილიას, თეოდორას, ნოეს, იოვანეს. სამი შვილი მინდოდა და ოთხი გამოვიდა. ჩემი საყვარელი საგანია სპორტი. საყვარელი მასწავლებელია დალი თავართქილაძე. იმიტომ რომ არ ყვირის, წასვლის დროს გვეხუტება, ათიანებს გვიწერს, ბევრს არ გვაკითხინებს, ბევრს არ გვაწერინებს და ბოლო არის ის, რომ მალე მივდივართ. მე ყველას ვარ მისწავლია ჯერ ჯზე ვარ. ყველაზე მეტად მე მომწონს სასუფქერა ნ. არ მომწონს ｒ, იმიტომ რომ მოღრანცულად არის. სახლში ვცხოვრობთ მე, დედა, მამა, ბებო, ორი ძმა. კიდე მინდა მყავდეს ერთი ძმა და ერთი და. ჩემი ძმა არის 12 წლის და ქვია ალე. ის არის მხიარული და კარგი ბიჭი. ისიც ფეხბურთელია და ჩემნაირად ჩემზე კარგად თამაშობს. მეორე ძმა არის 9 წლის და ქვია იო. ის არის მხიარული, ჭკვიანი, ფეხბურთს კარგად თამაშობს, სკოლაში კარგად იქცევა და ათიანებს იღებს და ხოლმე გარეთ გადის და მგელობანას თამაშობს. მამა არის მხიარული, სიმპათიური და კარგი კაცი. დედეკო არის ლამაზი, კარგი დედა, საჭმელს მიმზადებს, მეხუთება კოცნის წასვლის დროს და მეხუთება როცა მივდივარ. ახლა მინდა რომ ვიყო 20 წლის. იმიტომ რომ ფეხბურთში მაღალი ვიყო და კარგ რო ვითამაშო ხუჭასნაირად. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, სავარჯიშო დარბაზს გავაჩენდი და სავარჯიშო ყველაფერს. სამოგზაუროდ მინდა წავიდე ჩინეთში. წინა მონაწილემ დამიტოვა კითხვა. რომელი სუპერძალა მინდა რომ მქონდეს? მე მინდა მქონდეს გაუჩინარების სუპერძალა. შემდეგ მონაწილეს უტოვებ ამ ფერს შეკითხვას. რა არის მისი ოცნების საჩუქარი? ჩემი ოცნების საჩუქარია ველოსიპედი. ბედნიერება არის ფეხბურთის თამაში, ხატვა და თამაში. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.